5 ივნისი გარემოს დაცვის მსოფლიო დღე ამ თარიღთან დაკავშირებით გარემოს დაცვის სამინისტრო გარემოს განვითარების პროგრამის ხელშეწყობით პარტნიორ არასამთავრობო და ბიზნეს ორგანიზაციებთან ერთად რამდენიმე ღონისძიებას გეგმავს ეკოლოგიურად სუფთა ტრანსპორტის პოპულარიზაციის მიზნით დედაქალაქში ველორბოლა იმართება ის უკვე დაიწყო მასში 70-მდე მსურველი მონაწილეობს ასევე ჰიპერმარკეტ გუდვილშეწყობა აქცია პოლიეთილენი ბუნების მტერია გამოვიყენოთ ქაღალდის პაკეტები კიდევ ერთი ღონისძიება დაიწყება ვაკის პარკიდან გაიმართება ფეხით მსროლობა და მონაწილეები ყოფილი რესპუბლიკის მოედნამდე ფეხით მივლენ. ეს არის გარემოს დაცვის მსოფლიო დღე, ყველა სულოცა, ყველა გარემოს დამცველს, ყველა ადამიანს გარემო მნიშვნელოვანია, გარემოს გონივრულად უნდა მოექცეთ. ამ აქციას რაც შეეხება, ჩვენ ხარს უჭერთ და ყოველთვის დაუჭერთ ხარს ალტერნატიულ ტრანსპორტს, ისეთ ტრანსპორტს, რომელსაც გამონაბოლქვი არ აქვს, რომელიც ჯანმრთელობას ემსახურება. და პირადად მე დიდი მოყვარული ვარ. ვისოლი გაკვირდეთ, არის მხარდამჭერი ამ აქციისა, ეს პირველი წელიწადი არ არის, ჩვენ უკვე მეორე წელიწადია ტრადიციულად ამას ვაკეთებ და იმეც ვიქენიოთ, რომ ჩვენი მომხარებლების მხარდაჭერა იქნება გარკვეულწილად გვერდში დგომა. ეკოლოგიურია ყველანაირად, გარდა იმისა, რომ რაღაცა არანაირი იმაზე არ არის, გამონაბოლქვი და რაღაც 1000 სიბინძური ხდება ქალაქში და ჩვენ ვართ პირი